Telegram-ი. Გავუშვი Linux-ი. ხსენი. ტელეფონით ვარ შემოსული 10 კაი. როც არ მინდა დამეკარ. Okay. Აღჭერს გადაგიცდა? არა ეს ვირუსი ხომ აქვს და ვერ მოვირჩი. ეს ბოლო დამრჩა ხვალ. გადასხმები და რა ვიცი მე. ახლა ყოფილ ხარ ამაში. бұл სიტუაციაში ყოფილ ხარ ამაში. კი, თავი ვერ ავწიე ლოგინიდან, ახლა გამოვკეთდი, ჰაერზე გამოვედი. აქ იმდენი ახლა იმას ფიქრობ, საიდან დავიწყოთ. Короче, ტექნიკურად როგორ უნდა გაკეთდეს? იგი მას ვქნათ რა, მაგას გავუკეთე ჩვენ ნელ-ნელა. Linux-ი ვინა პირველ რიგში. Აგერ მაშინ მქონია VMware-ში და შევედი SSH-ით. უთზე გავხსენით და მარო პირდაპირ უთის შევიდე SSH-ის მეშვეობით. ყველა ვიდეოს უწერია რომ home-ში შექმნითო, короче, თქვენი სახელით ფოლდერი მაგაში გადადით და მე თქვენი სახელი ტირე ლოკალ რა. ამაში გდია ჩვენი სამუშაო ფაილები. პროსტურად უნდა მოვათავსოთ, თორე თავიდან იქნება ცარიელი. აქედან რას გვჭირდება docker ფაილი არის, docker ფაილია რომ მე აიწყოს docker-ის იმიჯი და გაეშვას მე კონტეინერი. ეს index.html script.js და style css ეს პირდაპირ საიტის ისინი არის რა ქვია შემადგენელი ფაილები რა ამისგან შედგება საიტი მინიმუმ. ეს nginx წერტილი კონფი არის nginx-ის სერვერმა რომ იმუშაოს და ეს საიტი გვიჩვენოს. მივაკითხავთ რაღაცა IP-ს მე-80 პორტზე მოვიბრძანოს აი ამ ფაილებს და ბრაუზერი გვიჩვენებს მე რა. ეს ფაილი არის ბოლოში უკვე დავაკავშირეთ GitLab-თან. GitLab-იდან გადმოვიწევთ runners. ამ runners-მა რომ ავტომატურად გავუკეთოს რაღაცეები. CI/CD რო გაკეთდეს მოკლედ მაგისთვის არის საჭირო. ავტომატიზაცია რო გავაკეთოთ. ხა ეს ფაილები მგონი ცარიელი მაქვს მე შევხედოთ აბა. რომელშიც ნოლებიოს.
ამას ახლა AI-ს დავაგენერირებ, იმიტომ რომ HTML და CSS-ი არ ვიცით ჩვენ. აი ხა ისე ვარ დავლილი. вообще ყველაფერს AI-ს დავაგენერირებ. ესე იგი ვაკეთებ ფოლდერს web team. აი ხა მინდა რომ აი ეს ფაილები მოხდეს ჩემთან. ამისთვის გავიგებ IPs ჩემი Linux-ის ეს არის გავხსნის CMD-ს გავდივდით ცუდამ და გამოვიყენებ SCP ბრძანებას. SCP-ს მეშვეობით შეგიძლია გადმოვაკოპირო IP-ით შეხვიდე SSH-ით სხვა იმაზე რა ქვია სერვერზე და წამოიღო ფაილები, ან იქით ატვირთო, თუ გაქვს შესაბამისი უფლება რა თქმა უნდა. აი ხა SCP-ს ვეთქვი რომ და ამოიღოს ესე იგი და SCP-ს გამოტოვება და მე ვეთქვით source და destinations რა წყაროს და დანიშნულების მისამართს. წყაროში ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა ეს Linux-ის ისა IP ანუ დავწეროთ წინ მოხმარებელი და დავაკოპირებთ. ერთზავულკა მე ჩვენი IP მე ორი წერტილი. მე გვინდა აი ეს მისამართი მას გამოვატანინებ ხარახანა ქვიმყოფები. აჭირო დირექტორიაში აგრიფავერ PVD-ს ამიტანა აბსოლუტური მისამართი ამ იმის რა ქვია დირექტორიის ორი წერტილის მერე ეგრევე ჩავსვამო. აი ეს ნიშნავს უკვე რომ აი ამ დირექტორიის შიგთავსი არის წყარო ჩვენთვის. შეიძლება დავწეროთ კიდე slash დირექტორიები საერთოდ slash-ით ბოლოვდება. Ubuntu და Linux Mint-ი ავტომატურად აბოლოვებენ, ხვდებიან ასე ვთქვათ. მორე საერთოდ ეს უნდა დაიწეროს. შეგვიძლია ასევე დავწეროთ pip-კიც, რომ ამ pip-კით ვეუბნებით, რომ მან დაარსებული ყველა ფაილი გჭირდება. ისედაც მიხვდება, მაგრამ შეგვიძლია დაკონკრეტება. ზოგადად დაკონკრეტება ყოველთვის ჯობია. და space-ი და ეხლა მივხვდეთ destinations, ანუ სადაც უნდა ჩაკოპირდეს. უნდა ჩაკოპირდეს აი აქ. მდინარე დირექტორიაში, სადაც ვიმყოფებით, აგერითვეთ პროექტი. ეს რახან აქვე გავხსენი CMD-ით. წევით აი ამ იმაში ველში. CMD რო გაიხსნა იგრევე იმყოფება ასე ვთქვათ ამ დირექტორიაში. სადაც ეს გავკრიფე CMD. და მაგიტო destination შეგვიძლია დავწეროთ ჩვენ წერტილი. წერტილი ნიშნავს მიმდინარე დირექტორიას. ეს Linux-შიც და Windows-შიც ეგრეა. დავჭიროთ ხა enter-ს და მოითხოვა პაროლი. მე მაქვს 1 2 3. ვიყონე პაროლი და მე გადმოიტანა ჩვენი ცარიელი ფაილები. ეხლა არის რამდენიმე ვარიანტი, შეგვიძლია მაგალითად გავხსნათ ბრაუზერი ნებისმიერი AI, რა ვიცი Gemini თუ GPT, რომელიც გინდათ ან კიდე ნებისმიერი სხვა და შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რამ. თუ ძალიან ზარმაცები ვართ, შეგვიძლია გავხსნათ კიდევ ნოუთბუქელები. სიზარმაცის პიკია უკვე. ნოუთბუქელებში ავტვირთავთ ჩვენ პროექტს, რომელიც შევიდოვიტო ვიქტორმა. ესე იგი დრაივზე მაქვს მეგონი. პროექტი
და აი ეს ფაილი უნდა იყოს. დანაც შეგვიძლია პრინციპში აგერ ნოუთბუქ ელემენტში drives დავაჭიროთ. და გავირჩიოთ ჩვენი პროექტი. ეხლა ნახეთ რა ხდება ეს ჩვენ ავტვირთეთ ამ ნოუთბუქ ელემზე. ამასაც აქ რაღაც ჩატი, მაგრამ ეს უფრო პრიმიტიული ჩატია. მაგრამ პლუსი რა აქვს, რომ აი რაც ავტვირთეთ მაგმასალის გარშემო რასაც ვკითხავთ, ზუსტად აქ ჩაიხედება და აქ რაც წერია, მაგის მიხედვით გვიპასუხებს, ანუ გამოგონებას არ დაიწყებს. ეხლა რა ხდება? ესეც Google-ის სერვისია ეს ნოუთბუქ ელემი და ეს Gemini-ც. Gemini შეგვიძლია ჩვენ მივაბად Gemini-ის ის ნოუთბუქ ელემის კონკრეტული ნოუთბუქი. ეს რამე სახელს დავარქ. პროექტი სალმაცი პროექტი. მივიდეთ ისევ იმაში, Gemini-ში. გავაჭიროთ პლუს და აგერ არის ნოუთბუქ ელემი. და გავირჩიოთ ჩვენ ზარმაცი პროექტი. ასე ვთქვათ, ახლა Gemini ბაზასავით გამოიყენებს აი ამ ამას პროექტს. და ვთქვათ ესეთი რამე. მეგონი აქ ფასტიც იმუშავებს, შევამოწმოთ. შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რამე, ესე იგი ვთქვათ, ვამაგროთ. ეხლა ვიწყებ უცემული პროექტის გაკეთებას. ჩავეცო. მოვიდა ნუქით. და ესე იგი ვიწყებ გაკეთებას და ჭირდება პროექტის შესაბამისი index.html style.css და script.js ფაილები. რა ვიცი, რამე თემატიკა აირჩიეთ. გუბია რომ რამე ისეთი იყოს, თან მარტივი და თან ეხა ვინც იქნებიან დირექტორი, იქნება დეკანი თუ რა ვიცი. ხალხისთვის ცოტა გასაგები რაღაც ისეთი იყოს, რამე მაგალითად, მარტივი ავირჩიებ ხაზე ამინდის საიტი და კიდე იყო იქ რაღაცები ჩავარდი Messenger-ში. Messenger.com აქ იყო რაღაც აი ვითოს ესეც მოეწონა ესეთი იდეა რაღაც რომ მაგალითად რა იღაც ისტორიული ფაქტი დღევანდელ დღეზე და რაღაც ესეთ რაღაცებს რო აჩვენებს საიტი. ეს არის ეს ამინდის საიტი რაღაცა იყო მეგონი მე პირადად მომეწონა კიდე ეს რაღაც აკრეფის სიჩქარის ტესტი რა, ანუ რაღაც საიტია მაგალითად და საწერიველი აქვს და დაიწყებთ მაგალითად რაღაცა ტექსტის აკრეფას. მაგალითისთვის
მოიჩეს რაღაცა ტექსტი და მაგის აკრეფას და ну თქვენი აკრეფის სიჩქარეს ასე ვთქვათ ჩვენებთ რომ შენ მაგალითად რამდენ სიტყვას დაწერთ მეტი რა ვიცი ეს AI-ის დავაგენერირებინა შეიძლება თქვენი იდეაც გქონდეთ რომ ჩემი აზრით აი რაღაც ესეთი ფუნქციური იქნება საინტერესო ან ისტორიასთან დაკავშირებული ან რაღაც საინტერესო ფაქტებთან და მქონდა კიდე ერთი იდეა უბრალოდ HTML და CSS-ი ცოტა გულია მე მგონი გაკეთებოდია და JS ცოტა ვიზუალის რო კონდეს რაღაც ესეთი საიტი რო გაიხსნას მაგალითად დამიწერო ჩანდეს ესე ანიმირებულად ამასად და აი ღილაკი იყოს რა რომელიც მაგალითად დაჭერის მაგალითზე დაჭერით დატრიალდება ეს დედამიწა და შემთხვევითობის მეთოდით რომელიმე ქვეყანა მოირჩევა და არჩეულ ქვეყნის დროშას გვიჩვენებს და რაიმე საინტერესო ისტორიულ და რამე ისეთ მორჩეულ ფაქტს ამ ქვეყნის შესახებ ესეც იდეა რა ვიცი AI როგორ დაწერს ამას დინად ლამაზად შეიძლება უფრო უბრალოდ გააკეთოს აი მოდით ახლა მე ამინდის აიძე გაჩვენებთ ამას სად ვიყავით დაღლოზი ძნელია ჩიტების ჩაწერა Okay, ესე იგი მოცემული პროექტის გაკეთებას და მჭირდება პროექტის შესაბამისი ფაილები. მე მინდა მოგეთო ამინდის საიტი რომელიც რეალურ დროში ჩვენებს ამინდის საიტი ატლია არტველი მომხმარებლისთვის ვიკ ახსენა მე მგონი არ მახსოვს იმ კალბოტონს რა ქვია სათვალებიანი რო არის ეს რაღაც წარდგენა რო იქნება საიტი და რასაც წარმოადგენთ ყველაფერი ქართულად უნდა იყოს ამიტომაც მივაწერე არტველი ქართული მომხმარებლისთვის და რა მინდა ხო ანუ რა მომენტია რომ ანუ ამას შეუძლია რაღაც არარეალური ინფორმაცია საჩვენოს მაგრამ მე ვიტყვი ხა რომ რეალური ინფორმაციის საჩვენებლად გამოიყენე უფასო ომი API არის application თუ არ ვიტყვები ხა application protocol layer მე მგონი უბრალოდ არის რაღაც ესეთი გასაღებივი რომლითაც პროგრამა ურთიერთობს პროგრამასთან აი ჩვენ მაგალითად SSH-ით რო შევდივართ სერვერზე ну რაღაცა ის ხო გჭირდება პაროლის შეყვანა რომ მიიღოს სერვერმა ანუ ამოგვიცნოს რომ ჩვენ ვართ და არა სხვა ისეთი მსგავსი რაღაცა არის API ოღონდ პროგრამისტვის ანუ თუ ჩვენ შევდივართ იქ რაღაც პროგრამა უკავშირდება სხვა ან სერვერს ან რაღაც ისეთ სერვისს და ხშირ შემთხვევაში ეს API-ები ფასიანია და რო გაკონტროლდეს მაგალითად მიმართვიანობის რაოდენობა და შესაბამისი თანხა ჩამოიჭრას მე იმ მომხმარებლისგან მაგისთვის იყენებენ API-ს არის ასევე უფასოს ეს API ეს ძალიან ისეთი ზედაპირული და მარტივი ახსნა ძალიან სიგნალში ხა მეც არ მახსოვს მაგრამ ყოველ შემთხვევაში პროგრამასა და პროგრამას შორის არსებული ინტერფეისია რომ ამ ორმა პროგრამამ ერთმანეთში იუერთიერთობს და ხა მას ვეუბნები რომ რეალური ინფორმაციის საჩვენებლად გამოიყენე უფასოდ შემოსაწვდომი API
აუშვათ ნახოთ აბა რას ისმის. ყველაფრის გაკეთება ბევრი სხვადასხვა მეთოდით შეიძლება, უბრალოდ მაგებს უფრო მარტივიც არის, მაგრამ მაგას წინასწარი შემზადება უნდა, პროგრამის დაყენება რაღაცეები. ცოტა მინდა რომ დროში ჩავიდიოთ. ესეც პრინციპში მუშა მეთოდი არის. აი ეს DevOps-ი რო არის, აი ეს DevOps-ის სიტყვა. ეს ჩვენ იმაში არ უნდა ფიგურირებდეს პროექტში მთლიანად, რა საიტზე პრეზენტაციაშიც და არსად. მასაც ვეთქვი ახლა რომ ეს სიტყვა არ უნდა ის რომელი სიტყვა უნდა ფიგურირდეს? DevOps, ანუ რა სიტუაცია იცი ეს DevOps-ის ის არის, რა ქვია. საქმიანობა ეხა ჩვენაც უნდა გავაკეთოთ. საბაზისოა, მაგრამ მაინც მაგას მიეკუთვნება და ეხლა თვითონ დიპლომს გვაძლევენ უბრალოდ პროექტი უნდა იყოს სისტემებზე აგებული, გაიგე და პრაქტიკულად ეხლა სისტემების ცოდნაც გჭირდება ამაში. ყველაფერში. უბრალოდ DevOps-ი რო ნახონ იქ რაღაც წარწერა, ეს როგორც ასეთი სხვა პროფესია არის უკვე რა და ეს დამატებითი შეკითხვები რო არ გაუჩნდეთ მაგათ просто არ ვახსენოთ ეგ სიტყვა და всё რა. ეგეთი ამბავია. თავდაცვა. ბატონო. აგერ დაწერა ეხლა რაღაცეები გავიგე იქით-აქეთო და აი რეალური მონაცემებისთვის გამოვიყენებთ Open Meteo API-ს. ეს ესეთი საიტი არის რაღაც და თავისი API აქვს. თუმცა შეგვიძლია უფასოდ მივაკითხოთ და არც ავტორიზაციას საჭიროებს არაფერს საერთოდ. აი ეხლა რას ვიზამე რომ აგერ გავხსნი აგერ ჩემი HTML ფაილს იგიძლიათ Notepad-ით გახსნათ ეს Notepad++ ვიყენებ ხოლმე. კომფორტულია შედარებით, მაგრამ ფუნქციურად ორივე მუშაობს ერთნაირად. დავაკოპირებ ამას, ეს არის აგერ უწერია რომ ეს არის index.html-ის კოდი. სომაკ და დავასეივებ ეგრევე დავხურე. მე რა მოგცა ამან style CSS-ი. გავხსნათ დავაკოპიროთ და ჩავსვათ. და სკრიპტიც. შეიძლება გადავათრიოთ ეგრევე. Notepad++-ი უფრო ის არის კომფორტულია მუშაობისთვის. აი, დავასეივოთ. ეხლა პრინციპში ეგრევე index.html-ზე დაჭერითაც უნდა გვიჩვენოს ამით თბილისში 10 გრადუსი. ნერი მონაცემები, ტენიანობა, ქარი სიჩქარე და მოდეზირებული სისტემა მიაწერა მანაკ თავის პრინციპში შეიძლება დავტოვოთ, მაგრამ შეგვიძლია რამე სხვაც დავწეროთ. აი ხარ არის უცვლელი. ეს არის რა ქვია fast version არის და დიზაინის ცოტა ისეთი გააკეთა ძალიან პრიმიტიული. ეხლა საჩვენებლად მეგონი გვეყოფა ჩვენ ეს. ეხლა ჩვენ კიდე რა გვინდა? ჩვენ კიდე გვინდა აქ Nginx-ის კონფიგი, რომელიც ჯერჯერობით არის ცარიელი. ეხლა მე ამას ვეთქვი, რომ ეხლა ჭირდება Nginx.conf .proect-ის TTP-ის დაცვით. ну, ზედმეტი რაღაცეები რო არ ჩაწეროს პარამეტრები. то ესე უთხარი რომ პროექტს გაყვეს. ვნახოთ რას მოგწევს. ეს წესით ახლა ზეპირად უნდა ვიცოდეთ აქ Nginx-ში რა იწერება, მაგრამ შემოკლებულ დროში შეიძლება რა. მინიმუმ ნუ რაღაც უნდა გვესმოდეს მაინც ახლა გაწერია. კომენტარების დაწერა აგერ ამან.
შეგვიძლია დავაკოპიროთ. ოღონდ მე რო ვთხარი რომ პროექტის მიხედვით გააკეთე მეთქი. იქ რო ეწერა ვიტოს რომ ეს ვიტო თავის სახელი რო უწერია ყველა იმაზე. მაგალითზე ზუსტად ისე გაიმეორა. ეს დომენის სახელი შეიძლება ამოვაგდოთ კიდევაც. და არ მახსოვს, თუ პრინციპში რახან დაწერა მე მგონი იყო იქ. მიხედავთ რომ გავლიო კომპიუტერით ვარ ახლა და ვერ შემო ამის ჩანაწერსაც ვაკეთებ მე რამე რო იყოს მე კი შეიძლება გაიწევოს დროში მაგრამ მიგარი ესე იგი წარდგენაა უბრალოდ პარასკევს ოღონდ მაგას პრეზენტაციაც სჭირდება ეხლა პრინციპში რასაც ვაკეთებთ თლა დეტალური აღწერა არა მაგრამ ეს მარტო ვიქტორი იქნება თუ ისინი დაესწრებიან თუ რა ისინიც იქნებიანო ვიქტორმა და იმათთვის გასაგებელაზე უნდა იყოს ეხლა მე უფრო ტექნიკურად მინდა რომ გავაკეთო ეს რა ან ჩვენთვის ხსნი ეხლა და თავარი გამოცდა კიდე სხვა დროს იქნება არა ეგ არის ვაფშე ბოლო მე მგონი რა ესე ვიცი რომ ეგ არის ბოლო გამოცდაც ის გადის ეგ და ყველაფერში პარასკევს ასე თუ ვიქენდი პარასკევს მე აზრი აქვს რა შევხედოთ გაცო შეიძლება გამოჯამრთელდე პარასკევამდე არის დრო და ბოდიში არა no problem შემოვეჭ იმას ტელეფონს დამოვთ აი უწერია რომ დომენის სახელი ლოკალურ გარემოში ხშირად არ არის აუცილებელი. ეხლა არ ვიცი პრინციპში დავტოვოს თუ არა. ყოველ შემთხვევაში რო იყოს ეს ეგ არის პრობლემა. ნაცა გაჭედა მან თქვენი სახელი და არ ვქით ხოლმე სადაც ნება საჭირო აქ ხარ ის არის რა ქვია ძირითადი პარამეტრები რაც არის რომ აი სჭირდება აუცილებლად D0 წერია ეგარი რომ მე-80 პორტზე მოусმენს Nginx-ი ეს დომენის სახელი და ეს მნიშვნელოვანი არის კიდე ეს თვითონ ეს location block-ი ასე ვთქვათ. აი ეს არის ძირითადი ფაილი რომელიც Nginx-მა უნდა გახსნას. სწორად ეს არის დირექტორია რომელშიც devs-ის მერე მოთავსდება Nginx კი არა და index.html აი ეს ფაილი აი ზოგიერთ კომენტარში ჩვენი რო წერია რომ ძირითადი სამართლის გახსნისას ჩაიტვირთება აგერ აი ეს ფაილი. აი ეს ძალივაც არის, უნდა ვიცოდეთ რას აკეთებს ეს try files რო არის. ეს ჯერ ეზებს ფაილს შემდეგ დირექტორიას და თუ ვერ იპოვა არის აბრუნებს აი ამ index.html-ს. ეს ლოგიკა აქვს. აი ამას დავასვიმებ და დავამშვიდობოთ დროებით. ეხლა მე ამას დავაწერებ docker ფაილსაც. ამის ნერვები არ მაქვს. არა მე თვითონაც მიაწერს კომენტარებს. docker file
it's დამიწერე პროექტის შესაბამისად. გავაკოპიროთ Nginx-ის მას რა ქვია image-ს. Nginx-ის image-ს გადმოწერს გამზადებულს, ანუ პატარა ისეთ Linux, რომელშიც არის Nginx-ი უკვე ჩაწერილი. შემდეგ გააკოპირებს მდინარე დირექტორიაში არსებულ აი ამ Nginx-conf-ს, ანუ აი ამას უკვე კონტეინერის შიგნით აი ამ მისამართს. ეს არის Nginx-ისთვის კონფიგურაციის ფაილის მისამართი. და შემდეგ ვაკოპირებთ უკვე აი ამ ჩვენ საიტის ფაილებს, ესე მოკლედ რო ვთქვათ, index.html-ს, style.css და script.js. აი ამ ფოლდერებში. ეს არის ყველაზე ისეთი, პრიმიტიული Docker ფაილი. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს დადარეგით საკმარისი არის. ჩავაკოპირებ და უშვებ თავის სახში. აი. ჩვენ ახლა კიდევ გვჭირდება აქ ერთი ფაილი. ეს არ ვიცი ამან რატო არ წამოვიღო. ეს არ მინდა ეს. აი ეს. WhatsApp-ოვაგებინებ ახლა. SCP. დავალაგოთ ეს ჩვენი ფოლდერები. ესე იგი IP არ მოხსოვს გავიგოთ. არის აი გვიმყოფებით უკვე ჩვენ აი ამ ფოლდერში. და ესე იგი გვინდა ჩვენ რა SCP source უნდა მივუთითოთ. source არის student, არა, root-ი ამ შემთხვევაში. ზოგადად root-ით მუშაობა არ არის კარგი Linux-ში, ჯობია რაიმე user-ი შევქმნათ კონკრეტული ვიზიტისთვის და მაგ user-ით მერე ვიმუშაოთ. თუ საჭირო იქნება sudo error-ების ჯგუფში ჩავსვამთ. კონდეს ადმინის უფლება. IP ჩავსვათ 2 წერტილი და აქ ავკრიბოთ pvd. დავაკოპიროთ ჩვენი აბსოლუტური მისამართი. და უთხრათ, რომ აი ამ დაირექტორიაში მე მინდა კონკრეტულად აი ეს ფაილი, ამის სახელს დავაკოპირებ და slash-ის მერე ჩავუსვამ. გამოვთხოვოთ და ეხლა მივუწეროთ, რომ მინდა მიმდინარე დირექტორიაში წერტილი საკმარისია. უძლია წერტილის მერე slash-ის დავწეროთ. 2-3 ამ შემთხვევაში გამოჩნდა. ამი ამას ვეთქვი, რომ ეს ფაილის დამიწერეთ ხო? ესეც მომიცი ისე პროექტის შესაბამისად აქ მინდა რომ დაამატოს ამან რაღაც სრულება მერე შესაძლებელი გვექნება ჩვენ და ახლა ვფიქრობ, ხა დავაგენერირებინო თუ მერე. აი დავაგენერიროთ და ის სრულება მერე შევიტანოთ. ესეც მომიცი. აი მოდი ჯერ ამას გამოვტოვებ. აი ძალიან ისე რო არ იყოს. აი ჯერჯერობით დავივიწყდეს. იყოს ეს ცარიელი თავისთვის. ეხლა მე მინდა ეს ფაილები ავტვირთო აი ჩვენ სერვერზე. SSH-ით გადასვლა შესული. მაგისთვის აგერ ავკრიბავ SCP-ს და roles შევცვლი destinations. შემთხვევაში წყარო იქნება ჩვენი აი ეს მდინარე დირექტორია. შეგვიძლია slash-ის მივწეროთ.
არ მივწეროთ და გამოტოვების მერე დავწეროთ უკვე ნიშნულების მისამართი, რომელიც იქნება აი ეს ფოლდერი Linux-ის სერვერზე. Root. და დავწეროთ ამას ჩვენ მომხმარებელი root. ჩქადა IP კონდა აი ეს 92.168.128.129 ორი წერტილი და აი მისამართი დავჭიროთ Enter-ს აკრიფოთ რაც არ მოეწონა ანუ ამან ეხეცადა ერთელის ატვირთვა, ასე ვთქვათ, ანუ მიმდინარე დირექტორის ატვირთვა და არა ამ დირექტორის შიგთავსის. მაგისთვის მაშინ ჩვენ უკვე გვჭირდება slash-ის მითითება. ვფიქრობ, რომ ეს იქნება საკმარისი. ანუ მაშინ მე მივუთითებ, რომ მიმდინარე დირექტორიაში ყველა ფაილი. მაგისთვის slash დავუმატოთ ჩვენ აი ეს ფიფკი. ვჭიროთ Enter-ს. და 1-2-3. ეხლა წაიღო. უნდა წაიღო აი ეს ფაილები. GitLab-ი არ წაიღო რატომღაც. მე მაინც არიელია. მაგრამ რო დაგჭირდება მე ფიფკის ნაცვლად მივუთითებ ზუსტად მის სახელს და მე უკვე წაიღებს. მას არ ვიცი რატო აკეთებს რაღაც პარამეტრის ვიქნება ალბათ SCP-ს. ის მითითება ჭირდება დამატებით. აი docker ფაილიც გვაქვს. მე მგონი docker-ი არ მიყენია Linux-ზე. არ მიყენია. ხა ამას დავაყენებ, ეს ის არის, რა ქვია, ძველი Ubuntu-ა. მგონი 18 ვერსია არის და GPT მოკლედ პასუხებს იძლევა ასე, რომ ამას მივაკითხოთ. ახლა ვიმწერთ. ინსტალირო docker-ი 18-ზე ამას განახლების დრო და მომეცი ჭირო ბრძანებები. ეს ჩავაკოპიროთ ეგრევე. პრინციპში სულ არ გვჭირდება ჩვენ რუთით ვართ, მაგრამ არემ დავაკოპიროთ. Root. ეხლა ის გავაკეთოთ. this and დავავდეითოთ ჩვენი Git-ი. შემდეგ უკვე უშუალოდ Docker-ის ინსტალაცია დაიწყება.
დავსტარტოთ ჩვენ დოკერის სერვისი. ესე იგი დავსტარტოთ. შემდეგ დავუმატოთ ავტომატურად რომ ჩაიფირთოს იმასთან ერთად. ეს შეგვიძლია გავტესტოთ, გავუშვათ პატარა კონტეინერი, რომელსაც image-ს ვერ იპოვის, დაიწყებს გადმოწერას და გვიჩვენებს აი ესეთ რაღაც ტექსტს. რომ მუშაობს დოკერი. შემდეგ მიმდინარე მომხმარებელს ვამატებთ დოკერის ჯგუფში. ეს მოგვიყვანებს დოკერის ჯგუფს. აი. ამისგან მგონი მეტი არაფერი არ გვინდა. კარგი და რას ვაკეთებდით? დოკერი დავაყენეთ. ეხლა გამოვიყენოთ git. git არის ესეთი მაიმუნობა, რომ ის მეშვეობით შეგვიძლია όλη ჩვენი ცვლილება შევინახოთ და როცა დაგვჭირდება, მერე დავუბრუნდეთ იმ ცვლილებაზე. და შევხედოთ, რა შევცვალეთ, რატო შევცვალოთ, გავიხსენოთ. It's დიდი თემაა, მაგრამ ახლა რაც დაგვჭირდება, ესენი არის git-init. ეს git-init ქმნის მიმდინარე დირექტორიაში აი ამ ფოლდერს, რომელიც არის ესე უხეშად რომ ვთქვათ git-ის ბაზა. ამ ცვლილებებს შეიტანს ამ ფოლდერში კონკრეტულად შეიტანს აი ობიექტებში. ობიექტები აქ ამას სამი ტიპის როგორც მახსოვს. ეს არის ბლობი, ესე იწერება ბლობ. ეს არის ფაილის შიგთავს სახელის გარეშე. მე არის tree. არის შეიძლება ვთქვათ რომ დირექტორია, რომელიც ამ ფაილის სახელს ინახავს. არის commit. commit ინახავს როგორც მახსოვს trees SHAT რა ქვია შიფრაციის დამოვეცდა სახელი hash და კიდე რას ინახავს თუ ვინ გააკეთა ეს კომიტი მაგის სახელს mails და ასევე თუ მესიჯი არის მითითებული მესიჯსაც აი ეს ამას შევეშვათ ახლა git სტატუსი გვიჩვენებს სტატუს აქ არის untracked ფაილები ეს ნიშნავს რომ ამ ფაილებს ჯერ git-ი არ თვალთვალებს ასე ვთქვათ არ აკონტროლებს რომ დააფიქსირა რომ რაღაც ახალი ფაილები არის ეხლა ეს რომ დავამატოთ ჩვენ ამ git-ის ბაზაში
კონკრეტულად ნახეთ, ეს შევხედოთ ჯობია. და აქ იყო ობიექტები. აქ არის ახლა მარტო ეს ორი ფაილი. ამე როგორც კი გავაკეთებ git ads ნახეთ ახლა git to საუბრობთ changes to be committed. ანუ ეს ფაილები ახლა რომ გამწონდა, ახლა მზად არის commit-ისთვის. ჯერჯერობით ეს იმყოფება staged ეტაპზე. ანუ მანამდე სადაც ვიყავით იქ იყო working directory-ა. ეს სამი ისა ასე ვთქვათ არ ვიცი ფენა დავარქვათ ამას თუ რაღაც მდგომარეობა. პირველი იყო working directory-ა, ეხლა ვარ stage-ში და შემდეგ ვიქნებით უკვე repository-ში. repository-ში რომ მოვხვდეთ მაგისთვის გვინდა commit-ი. commit -m არის message უბრალოდ. ანუ commit-ების გაკეთება ხშირად გეცდება. message გვეხმარება მიახლოებით გავიხსენოთ რასთან დაკავშირებით გავაკეთეთ ეს commit-ი. repository-ში რასთან დაკავშირებით შევიტანეთ. პრობლემები. ну რა ვიცი first commit. პირველი commit. ეხა რაღაც არ მოეწონა. ხო. და მოესხა git-ის მიწერა. ეხა ნახეთ რა მოვაგდო. მითხარიო ვინ ხარო შენ? იმიტომ რომ როგორც თქვი commit ჭირდება მე ვინაობის დადგენა. ზოგადად ეს git-ი გათვლილი არის ისეთ შემთხვევაში როცა რაღაც ერთ პროექტზე ამას შეგვიძლია ჩვენ პროექტი უწოდოთ. მუშაობს რამდენიმე ადამიანი. ყველას თავთავისი გაოლება აქვს და ყველა აკეთებს ამ თავის კომიტებს. და ერთმანეთისგან რომ გაირჩეს, რომ აი ვინ გააკეთა ბოლოს რაღაც კომიტი, რომელმაც შეიძლება რაღაც პრობლემა გამოიწვია, ამ პირიქით პრობლემა მოაგვარა. ასე ვთქვათ, სოფიზგებლის პირამდე მისვლის საშუალება. აი ეხლა გავაკეთოთ, რასაც გვეუბნება ეს ჩვენი git-ი, რომ მიუთითოთ ჩვენი მეილი და ჩვენი სახელი. ეს ჯერჯერობით არის ეს ყველაფერი ჩვენს ლოკალურ კომპიუტერში ხდება. არც GitLab-ზე ვართ და არც GitHub-ზე, იმენა უშუალოდ ჩვენს კომპიუტერში. ეხლა ვიყოთ ესე git config global user.email ჩალებში ჩავწერთ ჩემ მეილს. მოკაც 21 და მეორე უნდა name-ი. ეს აი ხა გავაკეთოთ ეს commit -m message first commit. აი წერო ფაილები დაემატა რეპოზიტორიაში. და კიდე ესეთი ბრძანება git log-ი, რომელიც ამ ეტაპისთვის ცვლილი არ არის და აი git log-ში ჩანს ჩვენი კომიტი. აი ავტორი ვინც არის, თავისი username-ი და mail-ით. ეგეც ჩანს დამატების და ეს ჩვენი message რაც first commit. ეს არის SSH-ი. რაც ვამბობდი. და ზუსტად აი ეს ხა უნდა გამოჩნდეს ამ ობიექტების folder-ში. Font აქ თლიანად არ იწერება პირველი აი ეს ორი სიმბოლო იწერება მხოლოდ და აი ნახეთ F9. ეგ არის. შეგვიძლია კიდევაც cd შევიდეთ. და აი ნახეთ box
აი ესეთი ჰეში. აი ეს ამ ჰეშის ახსნათ შეგვიძლია ჩვენ არის სპეციალური ბრძანებები იტის, მაგრამ მე მგონი ჯობია შევეშვათ, იმიტომ რომ გრძელდება ჩვენი ცია. Roll და ამ ფაილებს, ამ ფაილების ცვლილებებს, ამ მათში თავის ცვლილებებს გიტი ინახავს თავის ბაზაში და ერთმანეთისგან განარჩევს აი შენახვის დროს რაღაც დაგენერირებული SH1 ჰეშის მეშვეობით. მომენტია რომ ვიცოდეთ ეგ არის სასარგებლო. კარგი. ეხლა ჩვენ გვაქვს ჩვენი ლოკალური რეპოზიტორია და მოდით გადავიდეთ GitLab-ზე. GitLab-თან დავამყაროთ SSH კავშირი და საბოლოოდ ამ GitLab-ზე ავტვირთოთ ეს ჩვენი რეპოზიტორია. GitLab-ზე შეგვიძლია ჩვენი რეპოზიტორია ასე ვთქვათ GitLab-ის სერვერზე მოვათავსოთ და იქნება ეგრეთ წოდებული remote დაშორებული რეპოზიტორია, რომლის გადმოწერაც უკვე შეუძლია სხვა დეველოპერს. გავით შეთ გათიშულა ეს და მოდით მაშინ გავჩერდები, ანუ ხა ჩვენ გავაკეთეთ პრინციპში გაჩვენეთ აი ეს საიტი როგორ უნდა დააგენერიროთ AI-ით. შეგიძლიათ docker ფაილი და ყველა ეს საჭირო ფაილის დააგენერიროთ, ეს არ მიჩვენებია ჯერ GitLab CI YAML-ი. ეს მერე გავიაროთ და Git-ის ბრძანებებიც გავიარეთ საჭირო. განარჩენი მოდით მერე გავაგრძელოთ.